ამბები სამეგრელოს შუაგულიდან. Თბილისიდან ქუთაისში წასული ღარიბაშვილი პრეზიდენტის განცხადების შემდეგ უკან მობრუნდა. გოგიტა ბიგოვა ზუგდიდის გამგეობის სამსახურებს კომუნიკაციას უწუნებს. Radio 100-ის საინფორმაციო სამსახური აგრძელებს პირდაპირ ეთერში მუშაობას ახალ ამბებ 17 საათზე. Თია შონია გაგაცნობთ. Politikuri partiis Burjanadze ertiani opozitsia Zugdidis ofisis khemzgoneli Gogita Bigova Anakria Zugdidis avtomobilo gzaze evkaliptis kheebis gasqvis gamo chatarabul samushoobs ramats gzis gadaketva gamoitsia briefingit gamoekhmaura. Misi tkmit dabali zonis soplebis mosakhleobas daakhlobit 3 kilometriani shemovliti da mouutsesrigebeli gzis gavla kwiraze metia utsas. Khedavt gza ram dgomareobashia utkhra Gogita Bigovam dghe jurnalistebs. Es imaze metqvelebs rom gamgeobashi svodasva samsakhurob shoris kommunikatsia Ջերո շամոլիտի գզաունդա շեք ատաբինետ համիս ռամդենի մեման կանա խրեշի շիրդեպոտը էլեմենտար ուլատ գավուլարում ոպելի գուշեսը ձլաբելի տկոմարի ոբաս իսից արդուլեպցրով մոսախելովաս առաքսի ինպորմացիատու Ձեմ աղնիշնում սակիտան դակավ շիրաբիտ, ռոգործ աղնիշնետ զուգդերիս մունիցիպալիտատիս գամգեովաս ռադիո աթինատի է սավրա։ Շինական սակմեկտա Սամիսո Սամի թանամ շոմելի, Սամսախուրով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 
მსახდელი სამსახურიდან დათხოვნა. ეს პოლიციელები სამაგდლო ზემოსვანეთის სამხარეო პოლიციაში მუშაობდნენ. საქართველოს მინისტრთა კაბინეტში სამი ახალი მინისტრი იქნება. საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა დღეს დილით 10 საათზე ბრიფინგზე გარემოს დაცვისა და ბუნებრივი რესურსების მინისტრის პოსტზე გიგლა აგულაშვილი წარადგინა. სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა მინისტრის პოსტზე ტარიელ ხეჩიკაშვილი, თავდაცვის მინისტრის პოსტზე კი თინა ხიდაშელი. რაც შეეხება კაბინეტის დანარჩენ წევრებს, მათი შემადგენლობა უცვლელია. კანონის შესაბამისად მთავრობის ახალი შემადგენლობა ჯერ პრეზიდენტს უნდა გადაეგზავნოს, შემდეგ კი დასამტკიცებს პარლამენტს. პრემიერ-მინისტრი პრეზიდენტსა და პარლამენტს თხოვნით მიმართავს მაქსიმალურად დაჩქარდეს მთავრობის განახლებული შემადგენლობისთვის დობის გამოცხადების პროცედურები. თუმცა მოგვიანებით 10 საათზე გამართულ პრემიერ-მინისტრის ბრიფინგს პრეზიდენტი მარგველაშვილი 11 საათზე გამოეხმაურა. ესე გამვითარდა დღეს ქრონოლოგიურად მოვლენები. თბილისიდან ქუთაისში წასული ირაკლი ღარიბაშვილი პრეზიდენტის საგანგებო განცხადების შემდეგ თბილისში ბრუნდება. ღარიბაშვილის ბრიფინგის შემდეგ ქუთაისში პარლამენტის შენობაში მიემგზავრებოდა, სადაც დღეს უნდა გამართულიყო მთავრობისთვის ნდობის გამოცხადების პროცედურა. პრეზიდენტმა ირაკლი ღარიბაშვილის თხოვნა არ გაიზიარა და პრემიერის მიერ წარდგენილი მინისტრების კანდიდატები პარლამენტს დასამტკიცებლად არ წარუდგინა. ახალი მთავრობის პარლამენტისთვის წარდგენის შეჩერებაზე საუბრისას პრეზიდენტმა განმარტა, რომ ის თავის კონსტიტუციურ უფლებას იყენებს. გიორგი მარგველაშვილმა აქვე განაცხადა, რომ პრემიერს და პარლამენტს ერთკვირიან ვადას აძლევს. საპარლამენტო უმცირესობა პრეზიდენტთან შეხვედრას ითხოვს. აღნიშნული განცხადება საპარლამენტო უმცირესობის ლიდერმა დავით ბაქრაძემ გააკეთა. დავით ბაქრაძე საპარლამენტო უმცირესობის სახელით მიესალმა საქართველოს პრეზიდენტის გადაწყვეტილებას, რომლის თანახმადაც გიორგი მარგველაშვილმა მთავრობის განახლებული შემადგენლობის პარლამენტისთვის წარდგენა ერთი კვირით გადადო. ნეპალში ახლახან მომხდარი მიწისძვრის მსხვერპლთა რიცხვმა 6200 გადააჭარბა. ინფორმაციას აგენტო როიტერი აგცელებს ქვეყნის შინაგან საქმეთა სამინისტროს მონაცემებზე დაყრდნობით. ფინანსთა მინისტრი შარან მახათი ამბობს, რომ ნეპალს მცირე $2 მილიარდი ესაჭიროება მიწისძვრით მიყენებულ ზარალთან საბრძოლოდ. ის საერთაშორისო დონორებს მიმართავს დახმარებისთვის. გაეროს მონაცემებით 25 აპრილს მიწისძვრამ 8 მილიონი ადამიანი აზარალა, მათგან 2 მილიონს უახლოესი სამი თვის განმავლობაში დასჭირდება კარავი, წყალი და საკვები. მიმდინარე კვირაში პრემიერ-მინისტრმა სუშილ კიორალამ თქვა, რომ მსხვერპლთა რიცხვმა შესაძლოა 10,000-ს მიაღწიოს. მეზობელმა ინდოეთმა და ჩინეთმა გააქტიურეს დახმარების ძალისხმევა. კულტურის და ძეგლთა დაცვის სამინისტრო ქართულ-აფხაზური ურთიერთობის შესახებ შექმნილი ფილმების აფხაზურ ენაზე თარგმნას იწყეს. პროექტის მიზანი ოკუპირებულ აფხაზეთში თარგმნილი ფილმების გავრცელება და პოპულარიზაცია. ქართველი რეჟისორის გიორგი ოვაშვილის ინიციატივით და კულტურის სამინისტროს მხარდაჭერით უკვე ითარგმნა ფილმი „გაღმა ნაპირი“.
საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის მინისტრმა აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობას აფხაზური სუბტიტრებით გიორგი ოვაშვილის ფილმის დისკები უკვე გადასცა. გაღმა ნაპირი აფხაზეთიდან დევნილი 12 წლის ბიჭის თავგადასავალს მოგვითხრობს. ჩვენი გამოშვების ბოლო ინფორმაცია ამ დროისთვის საქართველოს სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროს ინიციატივით ქალაქ ზუგდიდში სასკოლო ოლიმპიადა 2015 გაიმართა. ოლიმპიადის ფარგლებში დადიანების ბაღის ტერიტორიაზე მოეწყო სპორტული გარბენის ფინალური შეჯიბრება. გარბენზე გამარჯვება რუხი საჯარო სკოლის გუნდმა მოიპოვა, მათ ქალაქ ზუგდიდის მერის მიერ დაწესებული პრიზები გადაეცათ, გამარჯვებულ გუნდს ჯილდოები ქალაქის მუნიციპალიტეტის მერისა და საკრებულოს წარმომადგენლებმა გადასცეს. დღის მთავარი ამბები 17 საათზე რადიო ათიათის პირდაპირ ეთერში მე თია შოინია მოგაცანით. რადიო ათიათის საინფორმაციო სამსახური აქვე დაგვემშვიდობებათ ნახვამდის.